Billiard-ის მაგნიტის განზომილებები არის 1 მეტრი, 2 მეტრზე, ესე იგი, გამოდის რომ აი ეს მანძილი არის 1 მეტრი, ხო? ეს მანძილი არის 1 მეტრი და ეს მანძილი იქნება, კი, ხელი ამიც და მოდი, არ ვიწვალებ ამაზე. ეს იქნება 2 მეტრი. აი ესე. შემდეგ. სულ 6 ლუზა, ლუზა არის ის ჭრილი, ასე ვთქვათ, რაშიცო არდება ბურთი, billiard-ის მაგნიტაში. а, четыре кутхებიში, როგორც ხედავთ, და თითო მაგიდის 12 მეტრიანი გვერდების შუა წერტილებთან. ანუ აი აქ და აი აქ. მაგიდაზე მოთავსებულია ბურთი, ჩრდილოდეთ კედლიდან 0.25 მეტრის და დასავლეთ კედლიდან 0.25 მეტრის დაშორებით. ესე იგი, გვეუბნებიან, სხვაგродროვრად რომ თქვათ, რომ აი ეს манძილი არის 1 მეოთხედი მეტრი და ეს манძილიც არის 1 მეოთხედი მეტრი. კუთხეები, რომლებიც ბურთის ტრაექტორიასა და კედელ შორის ფურთის კედელთან და ჯახებისთან არეკლისას იქვნება, ანუ აი, აი ეს კუთხეები, ხო? ერთმანეთის სტოლია. აა, გულისხმობენ აი ამ კუთხებს, ესე იგი, აი ეს კუთხე რომ ავიღო, აი ესეთ სიტუაცია რომ გავაკეთო, აი აქ აა, არეკლა დაჯახების შედეგად მიღებული კუთხეები, ესენი ერთმანეთის სტოლია და ან მოგივრათ აი ესენი ერთმანეთის სტოლია. აი ესე. ორი კუთხეები, ეს უკვე რაღაცნაირად უნდა მიგვინიშნებდეს, რომ სხვა სამკუთხედებთან გვექნება ალბათ საქმე. તો გვაინტერესებს რა, სამხრეთ აღმოსავლეთ კუთხიდან რა x მანძილის დაშორებით უნდა დაეჯახოს ბურთი აღმოსავლეთ კედელს, რომ სამხრეთ კედლის შუაში მყოფ ლუზაში ჩავარდეს. ესე იგი, სამხრეთ აღმოსავლეთი არის აი ეს კუთხე, ესე იგი აი ამ კუთხეს უყურებთ. აი ამ კუთხიდან რა x მანძილის დაშორებით უნდა დაეჯახოს ბურთი აღმოსავლეთ კედელს, ანუ აი ამ კედელს რა მანძილის დაშორებით უნდა დაეჯახოს, რომ სამხრეთ კედლის შუაში მყოფ ლუზაში ჩავარდეს. ესე იგი, აი აკე ძა ეჯახება და მე რე აიქ შუაში واردება და ეს x რა არისო პრაქტიკულად მაგას მეკითხებიან. კარგი, ახლა მოდი რაღაცები დავხაზოთ, რომ გავერკვეც რანაირად შეიძლება ვიპოვოთ ეს x-მანძილი. რა რაღაც რაც ვიცით უნდა გამოვიყენოთ როგორმე, ხო? სავარაუდოთ, რადგან მსგავს სამკუთხედებთან გვაქვს საქმე, მოდი აი ეს მეორე მეორე სამ ერთ შევავსოთ სამკუთხედამდე, მეორე აა რა დავარქვა, არ ვიცი, წვეთილი ხაზი? ანუ ესეც იქნება მარტი სამკუთხედი, მარტი კუთხას სამკუთხედი. რადგან ჩანს, რომ ის ცოტა სხვაფერებით შეውება ამას. ესე იგი, აი ესეც მარტი კუთხე არის და ესეც მარტი კუთხე არის. რადგან ჩანს, რომ მარტი კუთხე აქვს ორივე სამკუთხედს და ამავდროულად აი ეს კუთხეები ერთმანეთს стоლია. ესე იგი, გამოდის, რომ აი ეს სამკუთხედი, რომელიც სამხრეთ კედელზეა და აი ეს სამკუთხედი, იქნება ერთმანეთის მსგავსი. მაშინ რავიცი, ბარემ ბარემ დავწეროთ რაღაცები, რაც ვიცით. ვიცით მაგალითად, რომ ეს მანძილი არის 1 მეტრი, ხო? იმიტომ რომ სულ 2 მეტრიანი კედელია და შუაში არის ლუზა. ესე იგი, ლუზიდან კუთხემდე იქნება 1 მეტრი. ესე იგი, ეს ვიცი. X მაინტერესებს. მაშინ ჭირდება რომ ფალკე გავარკვიო, ეს რა მანძილია? ფალკე გავარკვიო, მე რა ეს რა მანძილია? და რაღაცნაირად აი ამ შეფარდებებით დავადგენო X-ს. ხო, ამ მანძილის გარკვევა მარტივად შემიძლია, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ვიცი რომ შუიდან აქამდე არის 1 მეტრი, ესე იგი ეს არის 1 მეტრი და ვიცი რომ აი აქედან აი აქამდე იქნება 3 მეოთხედი მეტრი. იმიტომ რომ ეს არის 1 მეოთხედი, ხო? აი აქედან აქამდე მანძილია 1 მეოთხედი, ესე იგი აქედან აქამდე აქედან აქამდე იქნება 3 მეოთხედი და აქედან აქამდე კიდე 1 მეტრი. ანუ მოდი სხვაფერად შევუღებავ ახლა ამას. აი ეს კათეტი, სხვაგარად რომ ვთქვა, იქნება 7 მეოთხედი მეტრი. მაგრამ მირჩევნია არაწესიერის არაწესიერი ტიპის სახლში ჩავზერო. ახლა რა იქნება, აი ეს مانძილი. რა იქნება ეს مانძილი? ეგღა მაინტერესებს და გადავალ უკვე შეფარდებებზე. როგორ შეიძლება ეგ დავადგინო? ვიცი რომ სულ ძალიანი სიმაღლე არის 1 მეტრი. ამ დროს ვიცი რომ ეს არის x და ეს არის 1 მეოთხედი. მოდი, მოდი ამასაც მივაწერო რომ 1 მეოთხედია მაინც. ესე იგი, აი ეს არის 1 მეოთხედი მეტრი. ანუ გამოდის რომ ეს 1 მეოთხედი მეტრი რომ მოვაკლო ამ თელ სიმაღლეს. მრჩება რა? მრჩება. მოდი ასე დავწერ, ხაი, სწორად დავწერ ესე იგი, 1 მეოთხედს დამატებული, მოდი ამას დავარქვათ რაღაცა Y. მას დამატებული Y და ამას მე მე დამატებული კიდევ აი ეს X-ს რასაც ვეწებთ, დამატებული X. ტოლი უნდა იყოს 1 მეტრის, ხო? ანუ ეს ჯამში უდრის 1 მეტრს. ნუ მეტრს აღარ დავწერ. ახლა თუ ეს უდრის 1 მეტრს, მაშინ აი 1 ფერშ გადავალ უკვე. x-ს დამოკლებული y-ი ტოლი იქნება 3 მეტხედის, ანუ y-ი არის 3 მეტხედს - x. ესე იგი, აი ეს y არის სამნდულებში იგივე რაც 3 მეტხედს - x. კაი ბატონო, ახლა რა რა ვქენით ჩვენ? გავარკვიეთს აი ეს მონაკვეთის ისტოლია, გავარკვიეთს, ნუ ვიცით ეს მონაკვეთის ისტოლია და ორივე აი ეს უצნობი მონაკვეთი გამოვსახეთ x-ით. ახლა როם shepherds-ებს დავწერ, ერთი უცნობი მექნება. და როგორც შემეძია დავწერო shepherds-ება, ვიცი რომ აი ეს სამკუთხედი და აი ეს დიდი სამკუთხედი, არიან ერთმანეთის მსგავსი. ამიტომ შესაბამისად, CDD-ების shepherds-ება ერთმანეთის ტოლი იქნება. მაგალითად, აი ეს 17 მეტრიანი გვერდი არის მოპირდაპირე აი ამ კუთხეს. და აქ 1 მეტრიანი გვერდი არის მოპირდაპირე იგივე კუთხეს, ხო? იგივე ზომის კუთხეს. ესე იგი, ესენი იქნება ერთმანეთის შესაბამისი და, ну, დანარჩენი კათეტები იქნება ერთმანეთის შესაბამისი. ამიტომ შეიძლება დავწერო მაგალითად ასეთი შეფარდება. ესე იგი 7/4-ი 7/4 შეფარდებული ერთთან, ანუ აი ეს შეფარდებული ამასთან. ტოლი უნდა იყოს y-ის, იგივე 3/4-s -x-ის, ანუ 3/4-x შეფარდებული x-თან, ხო? და ახლა უბრალოდ ამохსნათ ეს. ორი მხარე რომ გავამრავლო x-ზე, ექნება რომ 7/4x = 3/4-x-s ორი მხარეს თუ დავუმატე x-ი, მაშინ აქ ექნება 17x, მოდი გადმოწერ. ორი მხარეს რომ დავუმატო x-ი, ესე იგი აქეთ +x და აქეთაც +x, რა მექნება? x-ი არის იგივე 4x, ესე იგი აქეთ მექნება 11x. 11x და აქეთს დამრჩება უბრალოდ 3x. 3x და რა გამოვიდა ესე იგი? აქედან გამოდის, ნუ ოთხიანებ გაakreვა, x = 3 e uh, x = 3 მ11-ის, ესე იგი. მივიღეთ რომ აიქ დავწერე x = 3 მ11-ის. აი ასე. და ესე იგი, შემიძლია ვთქვა, აი ეს x ვიპოვე, შემიძლია ვთქვა, რომ აი ეს CD-დე, რასაც ვეწებ, ეს CD-დე არის 3 მ11-ედი მეტრის ტოლი, ანუ აი ამ კუთხიდან 3 მ11-დ მეტრის ზომთ თუ მოხდა ბურთი აი ესეთი კუთხე. მაშინ ჩავარდება ის შუაში.